ვრუნდებით ისევ ისანი სამგორის რაიონს, ეს არის ესერთი რთული რაიონი, სადაც ძილიდან მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი დარღოვებით. ქეთაციცქიშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და ბოლო ინფორმაციას ის მოგვაწვდის. გისმენ ქეთა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ისანში გაბრიელ ხალასის ქუჩაზე. Aykut minden ahut, rahdeba, zelen beuri adamiyen ya şekrebili de, imiz gamalı mak opozisiz, zarmı madgenle biyukudan, çtil odnen es adamiyen ebiro, daç e odnen, da mankan ev surtka odnen, pek hepsiz, hadas khani utaps, amiz gama mokta avariya, imiz amram, gana hep kadışayı es adamiyen ebi, Muşak, muşak badana, muşak kent zadi takeden. Oç hamde adam yani ya. Romla biz fizik urad gavuzdur ben. Rogor topozitsis. Ets armo madgelebs haseve. Ubralot rigit gamulelebs, romlebmats ak chamoyares. Mankanebi da albat egonat rom opozitsis armo madgelebi iqben, mankanebs urqes. Svada sva niutebi da ამის გამო მოხდა ავარია, ისროდნენ ქვებს და სხვადასხვა საგნებს. იმის მიუხედავად, რომ დაახლოებით 10 წუთია ეს ამბავი ხდება აქ მიმდებარე ტერიტორიაზე, სამართალდამცველები ჯერ არ გამოჩენილან აქ ადგილზე, არც ერთი საპატრულო პოლიციის და არც კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები არ არიან. იგინებიან, აგირებენ ყველას, ვისაც ხვდებიან, რომ ქართული ოსნების მხარდამჭერები არ არიან. და ეს არის გაბრიელ სალოსის ქუჩაზე ერთ-ერთი საარჩევნო უბანთან მიმდებარე ტერიტორიაზე. დაახლოებით 10 წუთის წინ დაიწყო ეს ამბავი, როდესაც მედია მოვედით აქ და ასევე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. ეს ადამიანი დილითაც იყო სხვა უბანზე. ეს ადამიანი მე დაჩავს ხო ბადაგაძეს, რომ გადაიღოს კარგად ეს ადამიანი, იმიტომ რომ სხვადასხვა საარჩევნო უბანზე არის და სადაც ის არის, ყველგან გამოირჩევა აგრესით, მათ შორის მედიის წარმომადგენლებსაც კი გვაყენებდა შეურაცხყოფას დღეს სხვადასხვა უბანზე დღის განმავლობაში. ხედავთ, როგორი აგრესიულები არიან ეს ადამიანები. ესე ჯგუფ-ჯგუფად დადიან სხვადასხვა საარჩევნო უბანზე და ასე უსწორდებიან ქართული ოცნების იმ ადამიანებს, რომლებიც ქართულ ოცნებას არ უჭერენ მხარს და სანამ ახლა ჩვენ ისე უკან მივდივართ და მივყვებით ამ ადამიანებს კონკრეტული საარჩევნო უბნისკენ, მანამდე მაყურებელს შეუძლია ნახოს რა ხდებოდა და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადამიანები, ეგრეთ წოდებული ქუჩის ბიჭები, რომლებსაც აკონტროლებენ, აკონტროლებს სუსი, იდგნენ საარჩევნო უბანთან. აი ეხლა გამოჩნდნენ პოლიციის წარმომადგენლები აქ, თუმცა არ ვიცი ამდენი ხნის განმავლობაში სად იყვნენ, როდესაც ასეთი ფიზიკური დაპირისპირება და სხვის ნივთის დაზიანებას ჰქონდა ადგილი, ამას მაყურებელი ხედავდა პირდაპირ ეთერში, მანქანებს აზიანებდნენ და ადამიანებს ურტყავდნენ. გაზაბულია, ეხაც ვითარება, ხედავთ, რომ იმის მიუხედავად, რომ პოლიცია ადგილზე, მაინც სიტუაციის განმუხტვა ვერ ხერხდება, იმიტომ რომ ეს ადამიანები გამოირჩევიან ძალიან დიდი აგრესიით. ვაიმე! ჩვენ შეგვიძლია რომ ვნახოთ ახლა როგორ დაიწყო ეს დაპირისპირება და ზოგადად რა ხდებოდა დაახლოებით 15 წუთის წინ გაბრიელ სალოსის ქუჩაზე ერთ-ერთ საარჩევნო უბანთან, რასაც უკვე მოჰყვა შემდეგ ეს ყველაფერი, რასაც ახლა მაყურებელი პირდაპირ ეთერში ხედავს. ვაიმე! ეს ყველაფერი ხდება 99 საარჩევნო უბანთან მიმდებარე 99 საჯარო
მეცხრამეტე საჯარო 79 საჯარო სკოლა. ოდა 99-ამდე უკვე მოგრძოთ შევასაგები მოგხდება. მეხალა 99-ამდე საჯარო სკოლა. თან სადაც არის ერთ-ერთი საარჩევნო უბანი იქ ხდება ამბავი მიმდებარე ტერიტორიაზე. ნახეთ ალბათ როგორ დაიწყო თავიდან დაპირისპირება იმის გამო რომ ისანი სამგორის რაიონში ყველგან აბსოლუტურად გარეთ უბნებთან არის მობილიზებული ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები სუსის მიერ მართული. ამის გამო ოპოზიცია დადის და ცდილობს რომ ეს ადამიანები უბნებიდან გაიყვანოს, იმიტომ რომ ვერ მოახდინონ მათ ადამიანებზე ზეწოლა და მათი დაშინება. სწორედ ამ ყველაფერს მოყვა ის დაპირისპირება, რასაც ხედავდით, თეונה ჭალიძე იმყოფება. აქ თეונה შენიყავი იმ საარჩევნო უბანზე, სადაც გარეთ იყვნენ როგორც ყველგან მობილიზებული ეს ეგრეთ წოდებული ქუჩის ბიჭები სუსის მიერ მართული. აი რომ მოგვიყვეთ რასაკეთებს და არა მარტო 99-ამდე სკოლაში არის 4 საარჩევნო უბანი, აქ ძილიდან მობილიზებულები არიან ქართული ოცნების კოორდინატორები, ქალები, კაცები, ადამიანები, რომლებიც საყოველ საღამოს ფანჩატურებში აქეიფებენ და ასე შემდეგ. მათ შორის არიან გამგეობის თანამშრომლები, მოქმედი თანამშრომლები, რომლებიც წლის განმავლობაში რომ საბიუჯეტო სახსრებით მოქალაქეს რაიმე დახმარებას გაუწევენ, ახლა უკვე ისიები ძგანან და ითხოვენ მათგან ხურდის დაბრუნებას, ასე ვთქვათ, ვალში ესტოვებ ან თითქოს იმ ადამიანებს და ეხლა უბნებიან რომ ჩვენ რო დახმარება გაგიწიეთ ამისანაცვლოდ თქვენ უნდა შემოხაზოთ 41. თქვენ უნდა ქართულ ოცნებას დაუჭერთ მხარი. აი ამ ტიპის ზეგავლენაზე არის საუბარი და სწორედ იმას მოყვა ეს ყველაფერი რომ მოვითხოვეთ რომ საარჩევნო უბნის გარე პერიმეტრი დაეტოვებინათ მათ და მოქალაქეებს მისცემოთ თავისუფალი გადაადგილების უფლება უბნებთან, ხმისმისების თავისუფალი გამოხატვა, თავისუფლად ნების გამოხატვა, ისე რომ მათ ყოველგვარი ზეწოლისგან ყოფილიყვნენ თავისუფლები. შემდეგ მოხდა ის ყველაფერი, რასაც ნახა მაყურებელმა პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა, ჩვენ ნელ-ნელა დაუბრუნდებით იმ საარჩევნო უბნისკენ, თუმცა მანამდე გზად გეტყვით და მაყურებელი ახლა ნახავს რა ხდებოდა დაახლოებით 1 საათის წინ. ამ შემთხვევაში 52 საარჩევნო უბანთან, ეს უბანი კონკრეტულად არის 163 სკოლაში, იქ იცის მაყურებელმა რომ ფიზიკური დაპირისპირება და ჩხუბი იყო, იქ ერთ-ერთმა ადამიანმა რომელიც არის მართველი პარტიის მხარდამჭერი ამოიღო ცივი იარაღიც კი და ეს კადრები არსებობს, გადაღებულია და მაყურებელი ამას პირდაპირ ეთერში ხედავს და იმის მიუხედავად რომ იქ სამართალდამცველები მივიდნენ, ჩვენ მედიის წარმომადგენლები ვეუბნებოდით სამართალდამცველებს და მოვუწოდებდით რომ ნივთმტკიცება რომელიც საარჩევნო უბანთან გარეთ ეგდო ამოიღოთ როგორც ნივთმტკიცება. იქ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში იყო დაგდებული ეს კონკრეტული ცივი იარაღი. ეს დაპირისპირებაც რომელიც იქ მოხდა უკავშირდებოდა იმას რომ გარეთ საარჩევნო უბანთან ასევე როგორც სხვა ყველგან მობილიზებული იყვნენ სუსის მიერ მართული კონკრეტული ადამიანები და სწორედ მათი ტერიტორიიდან გასვლა მოითხოვეს იქ მყოფმა ოპოზიციონერმა, წარმომადგენლებმა თუ არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებმა და შესაბამისად სწორედ ამას მოყვა იქაც უკვე როგორც სიტყვირი ასევე ფიზიკური დაპირისპირებაც და ამ კადრებსაც ახლა მაყურებელი პირდაპირ ეთერში ნახავს. განსაკუთრებით ეს პოლიცია. პოლიცია სადაც? პოლიცია სადაც? პოლიცია სადაც? აი ამ ტიპ არა იყო საფრანგეთში. ჩვენზე კარგად ხოიცით რომ ნივთმტკიცებაზე არ შეიძლება ზედ გადაოახერის მოკიდება და ასე შემდეგ. გამოიწეთ მაშინ ნივთმტკიცება და უნდა შემოსაზღვრო. შეიძლება ხელს მიგვიშლით. რაში გიშლით ხელს არ მიშოთ აშკარად და არა პირებს პოლიცია რომ იმოქმედოს და ამოიღოს ნივთმტკიცება. ორმოცდამეთერთმეტე უბანზე მიმდინარეობს სრული განუკითხაობა. ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები, უბნის ბიჭები დგანან და აკონტროლებენ უბანს, როდესაც ჩვენი წარმომადგენლები მივიდნენ და მოსთხოვით მათ ბეიჯები არ აღმოაჩნდათ. შესაბამისად დაიწყო დაპირისპირება, ადგილი ჰქონდა ფიზიკურ დაპირისპირებას. აქვე ფაქტიც იყო დანის ამოღების, გასმის, დავარდნილი ნივთკიცება, აგერ ხედავთ რომ პოლიცია მუცბად გააქრო. ესეთი განუკითხაობა მიმდინარეობს თითქმის ყველა უბანზე მთელი საქართველოს მასშტაბით. მე გახლავთ საალხო საარჩევნო
საარჩევნო კომისიის წევრი და შესაბამისად ბევრ უბანზე ვიყავი წასული და ესეთ ფაქტი ძალიან ბევრი არის ისნის მასშტაბით და არა მარტო ისნის მასშტაბით. 2011 საარჩევნო უბანთან იდგნენ პირები, რომელთაც არ ჰქონდათ ბეიჯები და ახლობით 9 საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ ეს ადამიანები უბნის შესასვლელთან და სანამ ჩვენი წარმომადგენელი არ მივიდა და მას კითხათ ვინ იყო და აქ რას აკეთებდა, მანამდე რეაგირება არ მოჰყოლია ამ ფაქტს, მაგრამ მას შემდეგ რაც ჩვენ მასთან მივედით და დავინტერესდით თუ რა მოხდა, ამ ადამიანებმა დაიწყეს ფიზიკური შეურაცხყოფა, ასევე მოგვაყენეს სიტყვიერი შეურაცხყოფა. მათი სისტემა არ დაიშლება, რაც იყვნენ ისე. ხო, რასაც დღეს დილიდან ვაშუქებთ, ჩვენ ვინც ისან სამგორში ვმუშაობთ, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე ამ რაიონზე ვსაუბრობ, ყველგან, ყველა უბნის უბანთან დგანან ასეთი ადამიანები, რომლებიც კონტროლდებიან კონკრეტული უწყებიდან და შესაბამისად ქართული ოცნებიდან, ამიტომ არის ასეთი ვითარება და მაყურებელი ხედავს ყველაფერს, რაც ხდება სხვადასხვა საარჩევნო უბანთან. შესაბამისად ვითარება ამ რაიონში არის ასეთი, როგორ გაგრძელდება? გამარჯობა. როგორ გაგრძელდება საარჩევნო უბნებზე მობილიზება ქართული ეთნების წარმომადგენლების და ხედავთ ალბათ. კი ბატონო, ძალიან კარგი, თუ მშვიდად მიმდინარეობს, ქალბატონო. თუ კარგი იქნება, თქვენ არ იყავით 5 წუთის წინ აქ, ამიტომ დამშვიდით, ქალბატონო. ხედავთ ალბათ არამხოლოდ ის ეგრეთ წოდებული ქუჩის ბიჭები, რომლებსაც სუსი მართავს, არამხოლოდ ისინი, არამედ ქალბატონებიც არიან აქ მობილიზებული. ჩვენ ესეც გადავიღეთ, როგორ ეჭირათ სიები და ნიშნავდნენ, ვინ მოვიდოდა ქართული ეთნების ამორჩეველი და ვინ მისცემდა ქართულ ოცნებას ხმას იმისთვის, რომ შემდეგ თავიანთ სიებში მოენიშნათ. ასეთი ვითარება ყველა საარჩევნო უბანზე, რომელზეც ჩვენ ვიყავით და საიდანაც გაწვით ინფორმაცია. შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა ვრჩებით აქაც და ვიქნებით სხვა საარჩევნო უბნებზეც და გავაკონტროლებთ იმას, თუ რა ხდება გარეთ საარჩევნო უბნებთან. ხედავთ ალბათ აქ რა ხდება, შეგიძლიათ გადაახვიოთ ქალბატონო და ნახოთ ეთერში ყველაფერი რა ხდება. თქვენთან პოლემიკაში შემოსულას არ ვაპირებ, იმიტომ რომ კეთო ამომრჩეველი ხარ, ჩემზადე ხმა მიეცით. კი ბატონო, მე ჟურნალისტი ვარ, დიდი მადლობა. ეს არის ვითარება და ხედავთ ალბათ, ხალხს გუშლიან რა თქმა უნდა მუშაობაში, როგორც ეს ქალბატონები, ასევე ის კაცები თუ ბიჭები, რომლებიც მობილიზებული არიან ყველა საარჩევნო უბანთან. ხედავდით თქვენ როგორი აგრესიულობით გამოირჩევიან ისინი მთელი დღის განმავლობაში. რამდენიც არ უნდა ისაუბროთ და რამდენმაც ჩართვაში ხალხს ვერ შემისვით, ამის გამოცდილება მაქვს. ასეთია ვითარება, შესაძლოა ამისაც ჩვენით ადგილზე და როგორ განვითარდება მოვლენები, ამის შესახებ ჩვენს მაყურებელს მივაწვდით ინფორმაციას.